გამარჯობა, პარალელურად ვიწყებ ალექსანდრ სოლჟენიცინის არქიპელაგი გულაგის ჩემი თარგმანის ჩაწერას. ჩემი აზრით, გარდა იმისა, რომ აუცილებელია, ანუ ჩემი აზრით აბსოლუტურად შემდგომად აუცილებელია ამ საკითხვა ყველასთვის, ვისაც უნდა რომ გათავისუფლდეს გათავისუფლდეს იდეოლოგიის მარწუხებისგან, გაიგოს ბევრი მოვლენის მიზეზი, რაც დღეს კიდევ ხდება და კიდევ გაგრძელდება, თუ ადამიანებმა არ გადაიაზრეს და არ დაგმეს ეს ყველაფერი. ასე რომ, ანუ იმას, რომ ჩემი თარგმანი, ასე ვთქვა, ეზოპეს იგავები თარგმნო, ვირჩენია სოლჟენიცინი თარგმნო, თუნდაც ასე. თარგმანი, რა თქმა უნდა, რთული საკითხია, მაგრამ სოლჟენიცინს მე თარგმნი, რა თქმა უნდა, ტექსთან მაქსიმალურად მიახლოებით, მაგრამ ემოციურ შეფერილობას რაც შეეხება, ხშირად ჩემს სენს უღმატებ, როგორც განვიცდი ემოციურად ის, რომ გადმოცა, იმიტომ რომ მე ასე მისმის, მე ასე განვიცდი ემოციურად და ამის გადმოცემა მინდა. მე შეიძლება ცოტა თავკერძა, მაგრამ თარგმნელი მე ვარ. ალექსანდრე სოლჟენიცინი, არქიპელაგი გულაგი. ვოძღვნი ყველას, ვისაც არ ეყო ერთი ცხოვრება, რომ თავისი ამბავი მოეთხრო და მომიტევონ, რომ ყოვლის ხედველი თვალი არ მაქვს, ყოვლის ცოდნე მახსოვრობა და ყოვლის ჭვეტი გონება. 1959 წელი იდგა და მე და ჩემი მეგობრები მეცნიერებათა აკადემიის მიერ გამოშვებულ ჟურნალ ბუნებაში საინტერესო შენიშვნას წავაწყდით, სადაც ძალიან წვრილი ასოებით ეწერა, რომ მდინარე კოლიმზე გათხრების დროს შემთხვევით აღმოაჩინეს ყინულის მიწისქვეშა ფენა. გაყინული უძველესი მდინარე, რომელშიც რამდენიმე ათეული წლის წინ არსებული ფაუნის წარმომადგენლები ჩაყინულიყვნენ. თევზები იყვნენ თუ ტრიტონები, ისე კარგად შემონახულიყვნენ, რისი მოწმეც თავად სწავლული კორესპონდენტი გახლდათ, რომ დამსწრეებმა ყინული დაამსხვრიეს და იქვე მათიანად მოუხინეს. როგორც ჩანს, ჟურნალმა გადაწყვიტა თავისი არც თუ ისე მრავალრიცხოვანი მკითხველები ცოტათი გაეოცებინა იმ ფაქტით, თუ რამდენი ხნით ინახება თევზის ხორცი ყინულში, მაგრამ მათგან მხოლოდ თითზე ჩამოსათვლელი კაცი თუ მიხვდებოდა ამ გაუფრთხილებელი შენიშვნის ჭეშმარიტ გოლიათურ აზრს. ჩვენ ეგრევე მიხვდით. მთელი ეს სცენა ისე ნათლად წარმოგვიდგა გონების თვალის წინ, რომ მცირე დეტალებსაც კი მოგიყვებოდით. რა დაჟინებული აჩქარებით ამტრავდნენ ყინულს, როგორ ართმევდნენ ერთმანეთს მუჯული გუნების რტყმით ათასწლოვანი ხორცის ნაჭრებს და არქეოლოგიის მაღალი ინტერესების გადათევით კოცონისკენ მიეთრევდნენ, ადნობდნენ და კუჩს იძღობდნენ. ჩვენთვის ყველაფერი გასაგები იყო, იმიტომ რომ თავად გახვდით იქ დამსწრეთაგან ერთ-ერთნი, ამ ქვეყნად იმ ერთადერთი ყოვლის შემძლეს ზეკების ტომის წევრები, რომელთაც ერთადერთს შეეძლოთ მადიანად შეესაზღვრათ ტრიტონ. კოლიმა კი წარმოადგენდა ყველაზე დიდ და ცნობილ კუნძულს იმ საოცარი ქვეყნის, გულაგის, სიმხეცის პოლუს, რომელიც გეოგრაფიის კანონების მიხედვით გაფანტულ და აფლეთილ არქიპელაგს მოგაგონებდათ, მაგრამ ფსიქოლოგიის კანონების მიხედვით ერთ შეკრულ კონტინენტს, თითქმის უჩინარი, თითქმის შეუძლებელი ქვეყნის, სადაც ზეკების მოტკმა ცხოვრობდა. ეს არქიპელაგი აქა იქ უსწორმასწორო და ნაწყვეტ-ნაწყვეტ იჭრებოდა სხვა მისი შემცვალი ქვეყნის ტერიტორიაზე, ელეწებოდა მის ქალაქებს, ავის მომასწავლებლად ეკიდა მის ქუჩებზე და მაინც ზოგიერთებს ეჭვადაც კი არ ჰქონდათ. ბევრ სადღაც რაღაცისთვის კური მოეკრა, ხოლოდ მათ, ვისაც იქ ყოფნის ბედნიერება წილად ხვდათ, იცოდნენ ყველაფერი. მაგრამ თითქოს არქიპელაგის კუნძულებზე უცხო სენმა ლაპარაკის უნარი წაართვა, ჯიუტად დუმდნენ. ისტორიის მოულოდნელმა შემობრუნებამ რაღაც მცირე არქიპელაგის შესახებ, სათქმელადაც რომ არ ღირს, სააშკარავზე გამოიტანა. მაგრამ იგივე ხელები, რომლებიც ბორკილებს გვადებდნენ ახლა შემრიგებულ რაჩლიან ხელისკულებს, არ გინდა, ნუ გააღვიძეთ წარსულ. ვინ ძველს გაიხსენებს, თვალიც დასხრია.
თუმცა ეს ანდაზა ასე გრძელდება. ვინც დაივიწყებს ორთავე თვალიც. მიდიან ათწლეულები და ილოკავენ წარსულის იარებს, რათა გააქრონ ისინი. ზოგიერთი კუნძული ამ დროის განმავლობაში ადგილიდან დაიძრა, დაიშალა, დაუწყების პოლარული ზღვა ნანაობს მათ თავზე. დაოდესმე, მომავალ საუკუნეებში, ეს არქიპელაგი თავისი ჰაერით, ადამიანთა ძვლებით, ყინულის ფენაში გაქვავებული ზღაპრული ტრიტონივით არ არსებულად მოგვეჩვენება. მე ვბედავ და საკუთარ თავზე ვიღებ არქიპელაგის ჟამთა აღწერლობას. მე დოკუმენტების საკუთარი ორი თვალით წაკითხვის შესაძლებლობა არ მომცემია. მაგრამ საქმე ისაა, ექნება კი ვინმეს ოდესმე ამის შესაძლებლობა. მათ, ვისაც გახსენება არ უნდათ, აქამდეც თავზე საყრელი დრო ჰქონდათ და კიდევ ექნებათ, რათა ყველა დოკუმენტის განადგურება მოასწრონ უკანასკნელ ფურცლის ნაგლეჯამდე. 11 წელი გავატარე იქ. ამ 11 წელს ჩემთვის სამარცხვინო დაღი არ დაუსვამს. არც წელს ის მრა დამკიდებია. ლამის შემიყვარდა კიდეც ის მახინჯი სამყარო. ახლა კი ბევრი ადამიანის საიდუმლო შემნახველი გავხდი, ვედის წყალობით. წერილები, მოგვიანო მონათხრობები. იქნებ შეძლო და მოვიტანო თქვენამდე ძვალ რბილი, ჯერ კიდევ ცოცხალი სხეული, ჯერ კიდევ ცოცხალი ტრიტონისა. ამ წიგში არ არის შეტანილი არც გამოგონილი პირები, არც გამოგონილი მოვლენები. ადამიანების და ადგილების სახელები შეცვლილი არაა. ზოგან მხოლოდ ინიციალებია პირადი მოსაზრებიდან გამომდინარე. თუ სახელი არ წერია, მხოლოდ იმიტომ, რომ ხალხის მახსოვრებაში მათი სახელები არ შემორჩა. ხოლო ყველაფერი ზუსტად ასე მოხდა. ამ წიგნის დაწერა ერთი ადამიანის შესაძლებლობებს აღემატებოდა. გარდა იმისა, რაც თავად გამოვიტანე არქიპელაგიდან საკუთარი წყალით, მახსოვრობით, ურით და თვალით, ამ წიგნის მასალა მომაწოდეს მოთხრობებით, მოგონებებით და წერილებით. არქიპელაგის მოწმეები, ვისი მონათხრობი, წერილები, მემუარები და შესწორებებიც გამოვიყენე ამ წიგნის შექმნისას. ალექსანდროვა მარია ბორისოვნა, ალექსეევი ივანი, ალექსეევი ივან ნიკოლაევიჩი, ანიჩკოვა ნატალია მილევნა, ბაბიჩი ალექსანდრე პავლოვიჩი, ბაქსტი მიხალ აბრამოვიჩი, ბარანოვი ალექსანდრე ივანოვიჩი, ბარანოვიჩი მარინა კაზიმიროვნა, ბეზროდნი ვიაჩესლავი, ბელინკოვი არკადი ვიქტოროვიჩი, ბერნშტამი მიხალ სემიანოვიჩი, ბერნშტეინი ანს ფრიცევიჩი, ბორისოვი ავენირ პეტროვიჩი, ბრატჩიკოვი ანდრეი სემიონოვიჩი, ბრესლავსკაია ანა, ბროდოვსკი, ბუგაენკო ნატალია ივანოვნა, ბურკოვსკი ბორის ვასილევიჩი, ბურნაცევი მიხაელი, ბუტაკოვი ავლინი, ბიკოვი, ვაიშნორას იუოზას ტომოვიჩი, ვასილიევი ვლადიმირ ალექსანდროვიჩი, ვასილიევი მაქსიმ ვასილიევიჩი, ვატრაცკოვი ველიამინოვი, ვენდელშტეინი იური გერმანოვიჩი, ვენედიქტოვა გალინა დიმიტრიევნა, ვერბოვსკი, ვესტეროვსკაია ანასტასია, ვინოგრადოვი ბორის მიხაილოვიჩი, ვინოკუროვი, ვიტკოვსკი დიმიტრი პეტროვიჩი, ვლასოვი ვასილი გრიგორიევიჩი, ვოიჩენკო მიხაილ აფანასიევიჩი, ვოლკოვი ოლეგი ვასილიევიჩი, გარასიოვა ანა მიხაილოვნა, გარასიოვა ტატიანა მიხაილოვნა, გერცენბერგი პერეც მოისევიჩი, გერშუნი ვლადიმირ ლვოვიჩი, გინსბურგი ბენიამინ ლაზარევიჩი, გლებოვი ალექსეი გლებოვიჩი და კიდევ ბევრი გვარია აქ, მოგეწყვით ხოლმე. აზრი არ აქვს ალბათ. მე არ უცხადებ მათ აქ პირად მადლიერებას, ეს ჩვენი საერთო მეგობრული ძეგლია ყველა წამებულისა და მოკლულისადმი. ამ სეიდან მინდა გამოყო ისინი, ვინც დიდი შრომა გასწია ჩემს დასახმარებლად. რათა ეს ნაშრომი უზრუნველყოფილიყო მყარი ბიბლიოგრაფიული ამოსავალი წერტილებით, წიგნებიდან, რომელთაგან ზოგი დღესაც ინახება ჩვენი ბიბლიოთეკების ფონდებში, ხოლო სხვანი დიდი ხანია, რაც ამოიღეს და გაანადგურეს. ამ განადგურებული წიგნების გადარჩენილი ეგზემპლარების მოძებნას დიდი სიჯიუტე და შეუპოვრობა სჭირდებოდა. უფრო მეტად აღნიშნავ მათ, ვინც დამეხმარა შავნაუფხრებში ამ ხელნაწერის გადამალვასა და მოგვიანებით გადამრავლებაში. მაგრამ ჯერ არ დამდგარა დრო და ჟამი მათი სახელების მომავალ გამოცხადებისა.
წესით ძველი ციხის მეგობარი დიმიტრი პეტროვიჩ ვიტკოვსკი უნდა ყოფილიყო ამ წიგნის რედაქტორი. თუმცა იქ გატარებული ნახევარი ცხოვრება, მის მემუარებსაც სწორედ ასე ჰქვია ნახევარი ცხოვრება, ნაადრევ დამბლად დაუჭდა. უკვე წარქმეული მეტყველებით მან მაინც შეძლო რამოდენიმე დასრულებული თავის წაკითხვა, რათა თავად დარწმუნებულიყო, რომ არაფერი დამრჩებოდა უთქმელი. და თუ კიდევ დიდი ხანი არ ამოანათებს თავისუფლების მზე ჩვენს ქვეყანაში, მაშინ თავად ამ წიგნის წაკითხვა და გადაცემაც კი ისევ სახიფათო იქნება. ასე რომ ვალდებული ვარ ქედი მოვიხარო ამ წიგნის მომავალი მკითხველების წინაშე, მათ მაგივრად დაღუპულების მაგივრად. როცა 1958 წელს ამ წიგნის წერას ვიწყებდი, წარმოდგენა არ მქონდა, თუ ვინმე ბანაკში განცდილდა და ნანახსა მემუარებს ამ ხატრულ ნაწარმოებს ქმნიდა. 1967 წლამდე, წიგზე მუშაობის წლებში, რამლავა გავეცანი ბარლამ შალამოვის კოლიმურ მოთხრობებს და ადამოვის, ლიოსბერგის, გინსბურგის და ვიტკოვსკის მოგონებებს. ეს ნაწარმოებები საზოგადო ცნობილი ლიტერატურული ფაქტების მაგვირობას მიწევს წიგში. საბოლოოდ ხომ მაინც ასე იქნება. საკუთარი ზრახვების საწინააღმდეგოდ ნების უკუღმა მოგვცეს ფასდაუდებელი მასალები, უმნიშვნელოვანეს ფაქტები, ციფრები და თავად ჰაერიც კი, რომლითაც სუნთქავდნენ ჩეკისტებმა, ლაცისმა, კრილენკომ. მრავალი წლის განმავლობაში მთავარი სახელმწიფო ბრალდებელი, მისმა მემკვიდრემ ვიშესკიმ, თავისი იურისტი თანამსახველებით, რომელთაგან არ შეიძლება არ გამოყოთ ავერბახი, ამ წიგნისთვის საჭირო მასალა ნაპოვნია 36 საბჭოთა მწერლის შემოქმედებაში მაქსიმ გორკის სათავეში. ავტორები სამარცხვინა წიგნისა ბალტიის ბელომორიის არხზე, სადაც პირველად რუსულ ლიტერატურაში ხოტბას ასხამენ მონურ შრომას. ნაწილი პირველი, ციხის ინდუსტრია. დიქტატურის ეპოქაში ყოველ მხრივ ტრებით გარშემორტყმული, ხანდახან ვიჩენდით უსარგებლო სირბილეს და გულჩილობას, კრილენკო, რომ პარტიის პროცესი წარმოქმნილი სიტყვა. თავი პირველი, დაპატიმრება. როგორ ხვდებიან ამ იდუმალ არქიპელაგზე? ყოველ საათში იქითკენ მიფრინავენ თვითფრინავები, მიცურავენ ხომალდები, მიგუგუნებენ მატარებლები, მაგრამ არცერთ მათგანს არ უჩანს წარწერა დანიშნულების ადგილის მიმანიშნებელი. და მოლარეები, რომლებიც ბილეთებს ყიდიან ავტოსადგურზე, საბჭოთა ტურისტული სააგენტოების და ინტურისტის წარმომადგენლები, ფრიად გაოცდებიან, თუ ბილეთს მოსთხოვთ ამ მიმართულებით. არც მთლიან არქიპელაგზე და არც მის პატარა ორზე კუნძულებზე მათ არაფერის მენიან და არც არაფერი იციან. ისინი, ვინც არქიპელაგის მომავალი მმართველები გახდებიან, იქ MVD-ს სასწავლებლის გავლით ხვდებიან. ისინი, ვინც არქიპელაგს დაიცავენ, სამხედრო კომისარიატების გავლით გადამისამართებიან. ხოლო ისინი, ვინც იქ დაამთავრებენ სიცოცხლეს, როგორც მედათქვეიან მკითხველო, მათთვის ერთადერთი პირა დაპატიმრებაზე გადის. დაპატიმრება. საჭირო კი იმის თქმა, რომ ეს მთელს თქვენს ცხოვრებას ძირეულად შეცვლის, რომ ეს მეხის დაცემას ჰგავს თავზე, რომ ეს ყოველად შეუსაბამო და სულიერი გადატრიალებაა, რომლის ცხოვრება ყველას არ შეუძლია და ხშირად ადამიანი ნელ-ნელას ხდება ჯგვარი. სამყაროს იმდენი ჭიპი აქვს, რამდენი ცოცხალი არსებაცაა მასში. თითოეული ჩვენგანი კოსმოსის ცენტრია და როცა ყურში ჩაქს ისინებენ თქვენ დაპატიმრებული ხართ, პლანეტები ორბიტიდან წყდებიან და მზე ცეცხლის ალში ხვევს კოლიმს. თუ თქვენ დაგაპატიმრეს, განა რამე გადაურჩებოდა ქვეყნის გრევას? მაგრამ ტვინში ბნელდება და ყველაზე გამოსული და ყველაზე უბრალო ხალხი ერთნაირად კითხულობს. არ შეუძლიათ გაიაზრონ იმ წამში სამყაროს რღვევის მასშტაბები და მოძებნონ მთელი თავიანთი ცხოვრებისეული გამოცდილებიდან რამე, რაც მოცემულ მომენტში დაეხმარებათ. ყველას მხოლოდ ეს ერთი კითხვა დასდება გაჭირვებით. მე? კი, მაგრამ ვისთვის? ეს ის კითხვაა, რომელიც 1000 მილიონჯერ გაუმეორებია ჩვენამდე და რომელზეც პასუხი ჯერ არავის მიუღია. დაპატიმრებას ყისიერი ელვისებური გადასროლა, გადაწყვეტება, გადაშლა სრულიად სხვა მდგომარეობაში, ხარეს და განზომილებაში. ჩვენი ცხოვრების გრძელ და ირებ ქუჩაზე ბედნიერებით მივქროდით, ან უბედურებით დავახეტებოდით, რაღაც ღობეების გასწრულ, ღობეები ხის დამპალი ღობეები, ალიზის ყორეები, აგურის, ბეტონის, თუჯის დამცავი კედლები და ერთხელაც არ დაფიქრებულან. რა არის მათ მიღმა? არც თვალით, არც გონების თვალით, არ გვიცდია შეგნით შეგვეჭვით. არასწორედ მათ მიღმა იწყება გულაგის ქვეყანა. იქვე, ჩვენთან სრულიად ახლოს, თუ რაღაც ორ მეტრში.
კიდევ ამ ღობეებში ვერ შემოჩნიეთ ურიცხვი, კარგად შენიღბული, არად დახშული ჭიშკრები და კარები. ყოველას ჭიშკარი და კარი ჩვენთვის მომზადეს. და აი, ფართად იღება ერთი საბედისწერო კარი და მამაკაცის ოთხი თეთრი ხელი, შრომას მიუჩვეულები, მაგრამ მტაცებლის კონჭებით გაწაფულნი, მტაცებენ ხელს ფეხში, ხელში, საფალოში, ქუდზე, ყურზე, ტომარასამი ჩეგვათრევენ, ხოლო ჭიშკარს, იმ ჭიშკარს ჩვენ წინანდელი ცხოვრებისკენ გამო, სამუდამოდ მოგვიკეტავენ ზურგს უკან. მორჩა, თქვენ უკვე დაპატიმრებული ხართ. და ვერაფერს პოულობთ ამ საპასუხოდ თქვათ, გარდა კრავის ბღავლისა. მე იმ არ არის. აი, ასეთია დაპატიმრება. ეს დამებრმოებელი სინათლის აფეთქება, რომელიც აწყოს ერთი დარტყმით აქცევს წარსულად, ხოლო წარმოუდგენელს და შეუძლებელს სრულუფლებიან და სავსებით ხელშესახებ აწყო. და მორჩა, ამის მეც ვერაფერს აღიქონთ არც დაპატიმრების პირველი საათის განმავლობაში და შეიძლება არც პირველი 24 საათის განმავლობაში. სასაწარკვეთილს იქნებ კიდეც მოგელანდოთ თვარე, ოღონ ცირკის არენაზე რომ სათამაშო თვარე ისეთი. შესაძლოა უნდა იყოს ყველაფერი გაიგულო. ყველაფერი დანარჩენი, რამაც უკვე მიიღო ტრადიციული და ასე გასინჯად ლიტერატურული წარმოდგენების სახე, დაპატიმრებაზე გროვდება და ყალიბდება უკვე არა თქვენს შერყეულ მახსოვრებაში, არამედ თქვენი ოჯახის და მეზობლების მახსოვრებაში. ეს ამ ჭახე ღამეული ზარი, ან უხეში დაკაკუნება კარზე, ესა თამამი შემოჭრა სახლში ღამის მტეხელი ოპერატიული თანამშრომლებისა, ფეხსაცმელთან შეკავნების გარეშე. ეს ამ ზურგს უკან გამოჩენილი შეშნებული სახეჩხრეკის ოფიციალური მოწმისა, ან ვის რაში სჭირდებოდა ეს მოწმე, სხვერპლი ამაზე ფიქრსაც ვერ ბედავს, ოპერატიულ თანამშრომლებს არ ახსოვთ, მაგრამ ინსტრუქციით ასია მიღებული და საჭიროა მთელი ღამე იქიჭდეს, ხოლო დილისთვის ხელი მოაწეროს და წავიდეს. საწოლიდან წამოგდებული მოწმისთვისაც ეს ყველაფერი ტანჯვაა. ყოველ ღამე ერთიმეორის მიყოლებ დადის და ეხმარება საკუთარი მეზობლების და ნაცნობების დაპატიმრებაში. ტრადიციული დაპატიმრება ეს არ ახცახებული ხელებით დაპატიმრებულისთვის ჩანთის ჩალაგება. ერთი ხელი თეთრეული, ერთი ნაჭერი საბონი, რაღაც საჭმელი. და თან არავინ არ იცის რა და როგორ არის საჭირო, რა არის დაშვებული და რა უნდა ჩაიცვა. ოპერატორული თანამშრომლები კი გაჩქარებენ და გაწყვეტინებენ. არაფერი არ გინდათ, იქ საჭმელიცაა და სითბოც. ყველა ტუის. გაჩქარებენ იმიტომ, რომ უფრო დაგაშინენ. ტრადიციული დაპატიმრება ეს ჯერ ამის მერია, საწყალი დაპატიმრებულის წაყვანის მერე, უხეში, უცხო, დამთრგუნველი ძალის მრავალსაათიანი ფუსფუსი ბინაში. ეს არის ლეწვა, ფატვრა, სრევა და გლეჯა კედლებიდან, კარადებიდან და მაგიდებიდან, იატაკზე გადმოყრა ყველაფრის ფერთქვა, ფანტვა, ხევა, იატაკზე გორებად ალფხული მასა და ჩექმების სიმძიმის ქვეშ ხრაშვენ და წკარონ. ნაჩხრეკის დროს არ არსებობს არაფერი წმინდა. ორთქმავლის მემანქანის ინოშინის დაპატიმრებისას ოთახში მისი ახლად გარდაცვლილი შვილის პატარა კუბო იდგა. იურისტებამ ბავშვი კუბოდან გადმოაგდეს, იქაც ეძებდნენ, ავადმყოფებს საწოლიდან აგდებდნენ, სახოვებს ხსნიდნენ. შენიშნეს კოლეჯში. როცა 1927 წელს დოქტორი კაზაკოვის ინსტიტუტს არბებდნენ, დაშლილი ბაქტერიებით ცალსა კოლბებს, რომლებშიც კაზაკოვმა თავად გამოიყვანა ბაქტერიული პათოგენური მიკროფლორის გასანადგურებლად, კომისია ამსხვრევდა. მიუხედავად იმისა, რომ მათ ირგვლივ უკვე განკურნებული ან განკურნების ფაზაში მყოფი ხეიდრები დახტუნავდნენ და ემუდარებოდნენ არ მოსწოთ სასწაულმოქმედი წამალი. ოფიციალური ვერსიით ლიზატები შხამად ითვლებოდა, მაგრამ მაინც რატომ არ შეინახეს, ნირთკიცებად მაინც. ჩხრეკის დროს უხეხული არაფერია. სიძველების მოყვარო ჩეტვერუხნის ჩამოართვეს მეფის ბრძანებულების რამდენიმე ფურცელი, სახელდაბრ ნაპოლეონთან ომის დამთავრების ბრძანება 1830 წელს ქოლერის საწინააღმდეგო წმინდა მლოცველთა კავშირის შექმნის შესახებ. ჩვენს ტიბეტის საუკეთესო მცოდნის ვოსტრიკოვს ძვირფასი ძველი ტიბეტური ხელნაწერები ჩამოართვეს. სწავლული შეგირდებმა სასწავლის გამოგლეჯას კაგებას ეს დოკუმენტები 30 წლის შემდეგ. აღმოსავლეთ მცოდნე ნევსკის დაპატიმრებისას ტანგუსური ხელნაწერები ჩაიგდეს ხელთ. ხოლო 25 წლის მერე მათი გაშიფრისთვის სიკვდილის შემდეგ მიენიჭა გარდაცვლილს ლენინური პრემია. კარგერს ენისეის კეტების ციმბირული ტომი არქივი გაუნადგურეს, აკრძალეს მის მიერ შექმნილი დამწერლობა და ამბანი და მთელი ტომი დამწერლობის გარეშე დარჩა. დახვეწილი ენით ამ ყველაფრის აღწერა კიდევ დიდი ხანი მოგვიწევს, ხოლო ხალხი გაჩხრიკაზე ასე ამბობს: ეძებენ იმას, რაც არავის მოუპარავს.
ჩამორთმეული ნივთები მიაქვთ, ახანდახან დაპატიმრებულს ვაიძულებენ მათ ზიდვას. ასე მიეთვოდა ნინა ალექსანდროვა პაშლი პალშინსკაია დოკუმენტებით და წერილებით სავსე ტომარას, რომელიც მის დაუცხრომელ და დამაშრალ განსვენებულ მეუღლეს ეკუთვნოდა, მარად რუსეთის ყველაზე დიდ ინჟინერს. მათ ხახაში ჩავარდა სამუდამოდ უკან მოუბრუნებლად. მათ ვინც დაპატიმრების შემდეგ რჩება, დიდხანს მიჰყვება დაცარიელებული და გადატრიალებული ცხოვრების გრძელი კუდი, მცდელობა ამანათების გადაცემისა ციხეში, მაგრამ ყველა სარკმლიდან ერთსა და იმავეს ყეფენ. ასეთ სიაში არ არის, ასეთი არ ყვავს. თანაც ასეთ სარკმელთან ლენინგრადის ყველაზე უარეს დღეებში ხუთი დღეღამე გიწევს რიგში დგომა და შეიძლება ნახევარი წლის ან ერთი წლის მერეღა დაპატიმრებულმა საიდანღაც, როგორღაც მოგაწმინოს თავადხმა, თუ არადა მოგახიან. მიმოწერის უფლების გარეშე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სამუდამოა. მიმოწერის უფლების გარეშე ეს თითქმის სრული ალბათობით ნიშნავს დახოთა. ერთი სიტყვით ჩვენ ცხოვრობ დაწყებულ პირობებში, სადაც ადამიანი იკარგება უზოლოდ და მის მოახლოესმა ადამიანებმა, ცოლმა და დედამ წლობით არიცია რა ბედი ეძია მას. მართალია? არა, ეს 1900 წელს ლენინმა დაუწერა ბაბუშკინს ნეკროლოგში. პირდაპირ ვიტყვით, ბაბუშკინს იარაღი მიჰქონდა ამბოხებისთვის, დაიჭირეს და დახვრეტეს, იცოდა რაზე მიდიოდა, ამას ჩვენზე ბოცვებზე ვერ იტყვი. ასე წარმოგვიდგენია დაპატიმრება. მართალია ზემოთ აღწერილი ღამეული დაპატიმრებები ჩვენთან ყველას ურჩანია, რადგან შიგ მნიშვნელოვანი უპირატესობებია. ბინაში ყველა მაცხოვრებელს მეხი ეცემა ხოლმე პირველივე დაკარგუნებაზე, დაპატიმრებულს თბილი საწოლიდან წამოაგდებენ და ნახევრად ძინარა ჩვილივით უწეოა. გონება დაბინდული აქვს ღამეული დაპატიმრებისას ოპერატიულ თანამშრომლებს ძალთა უპირატესობა აქვთ. რამდენიმე შეიარაღებული ერთი ნახევრად ჩარვა ჩახტილის წინააღმდეგ. მომზადების და ჩხრეკის განმავლობაში კარებთან ცნობის მოყვარეთა ბრბო აიგრიბება, რომელთა შორის შეიძლება მსხვერპლის გულშემატკივრობით იყვნენ. აუჩქარებელი თანამდებობით ბინებში მისვლა დღეს ერთი, ხოლმე მეორეზე, მესამე და მეოთხე შესაძლებლობას გვაძლევს სწორად გამოვიყენოთ ოპერატიული შტატები და ციხეში რიცხოვნობით ქალაქის გაცილებით მეტი მაცხოვრებელი ჩავსვათ, ვიდრე თავად შტატები წარმოადგენენ. და კიდევ ერთი უპირატესობა, რაც ღამეულ დაპატიმრებებს აქვთ, ისაა, რომ არც მეზობელი სახლებიდან, არც ქალაქის ქუჩებიდან ვერავინ ხედავს, რამდენი წაიყვანეს ღამის განმავლობაში. ახლომახლო მეზობლებს აშინებენ, ჩვეულთათვის კი ამბავს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თითქოს არ ყოფილან. სწორედ იმ ასფალტის ზოლზე, სადაც ღამით შავი მანქანები მიიპარებიან, დღისით ახალგაზრდათა ჯარი მიაბიჯებს დროშებითა და ყვავილებით და სიმღერებს ღერის უღრუბლო ცაზე. რაც შეეხება ხალხის ამგროვებლებს, ვისი სამსახური მხოლოდ დაპატიმრებებისგან შედგება, ვისაც დაპატიმრების ტრაგედია იმდენჯერ მეორდება, რომ მოსაწყენი ხდება, გაცილებით უფრო ფართო გაგება გააჩნიათ დაპატიმრების ოპერაციასთან დაკავშირებით. მათ დაპატიმრების მთელი თეორია აქვს ნასწავლი. ნუ იქნებით გულუბრყვილონი და ნუ იფიქრეთ, რომ მსგავსი რამ უბრალოდ არ არსებობს. დაპატიმრებათ მცოდნეობა ციხის მართველობის ზოგადი კურსის მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელიც ამ სფეროში შემუშავებულ ზოგად თეორიულ საფუძვლებს ეყრდნობა. დაპატიმრებები ხარისხდება სხვადასხვა მაჩვენებლების მიხედვით: ღამის და დღის, სახლიდან, სამსახურიდან, გზაში, პირველიდან განმეორებადი, ცალკეულ და ჯგუფად. დაპატიმრება განსხვავდება იმის მიხედვით, თუ რა ზომის მოულოდნელობის ეფექტია საჭირო მოსალოდნელი წინააღმდეგობის ხარისხის გათვალისწინებით. მაგრამ ათობით მილიონობით შემთხვევაში წინააღმდეგობა საერთოდ არ იყო მოსალოდნელი და არ ზახვედრია ვინმეს. დაპატიმრებები ერთმანეთისგან განსხვავდება დავალებული ჩხრეკის მნიშვნელობის მიხედვით. საჭიროა თუ არა საკონფისკაციო სიის ჩამოწერა, ან ოთახების და ბინის დალოქვა. ხანდახან საჭიროა ქმართან ერთად ცოლის დაკავებაც, ხოლო ბავშვები ობოლთა თავში საფრებში უნდა გაიგზავნონ, ან შეიძლება მთელი ოჯახი გადასახლებაში გაუშვა, ან ბებრებიანად კატორღაში. და ცალკე კიდევ არსებობს მთელი მეცნიერება ჩხრეკაზე, რადგან ერთხელ ხელში ჩამოვარდა იურისპრუდენციის სტუდენტთა ბროშურა ალმა ადიდან. იქ ძალიან აქებდნენ იმ იურისტებს, რომლებიც ჩხრეკისას არ იზარებენ და 2 ტონა 9 მთლიანად გადათხრიან, 6 კუბური მეტრი მოცულობის შეშას გადააწყობენ, 2 შებმათივას გადაჩეჩავენ, თოლს გადახვეტენ აგარაკის მიმდებარე მთლიანი ნაკვეთიდან, ღუმელიდან აგურებს გამოალაგებენ, მთლიანად ამოასუფთავებენ გარეთა ფეხსავადის ორმოებს, შემოწმებენ უნიტაზებს, გაჩხრეკენ ძაღლის ხულას, საქათმეებს, სამტრედეს, შანთებს გაუყრიან მატრასებს, სხეულიდან ააძრობენ წებავ სანიტარულ ლენტებს და მეტალის კბილებს ჩამოუგებენ დაპატიმრებულს.
რადგან შიგნით შეიძლება მიკრო დოკუმენტები იყოს. სტუდენტებს ურჩევენ, რომ ადამიანის გაჩხრეკით დაიწყონ და დაამთავრონ. ვინც ეს იქნება ადამიანმა ბინის ჩხრეკის განმავლობაში ისევ რამე დამალა. ერთი და იგივე ადგილზე ბევრჯერ უნდა დაბრუნდა. ოღონდ ახლა უკვე დღეღამის სხვა მონაკვეთში და ისევ ჩაატარო ჩხრეკა. არა, როგორ არა, დაპატიმრებები ძალიან მრავალი ფერის და სახისაა. ირმა მენდელმა, უნგრელმა ქალიშვილმა, ერთხელ ორი ბილეთი იშოვა კომინტერნ 1926 წელი დიდ თეატრში, წინა რიგებში. გამომძიებელი კლეგელი ირმას ეარში იყებოდა და ამიტომ გადაწყვიტა ის დაეპატიჟა. სპექტაკლზე არაჩვეულებრივი დრო გაატარეს დიდი სინაზით და შეფრთხილებით სავსე. წარმოდგენის შემდეგ კი კლეგელმა ქალი პირდაპირ ლუბიანკაზე წაიყვანა. და თუ ერთ მშვენიერ ივნისის დღეს 1927-ში კუზნეცკის ხიდზე ვიღაც ახალგაზრდა ფრანტი ეპოქში სვამს ანა სკრიპნიკოვას. თუ არის სახიან ფერალ ამაზმან სულ ახლა შეძენილ ლურჯი საკაბექსაურით ხელში, ხოლო მეტლე იჯღანება იცის ორგანოები ფულს არ გადაუხდიან, მაშინ იცოდეთ, რომ ეს სასიყვარულო პაემანი არაა, არამედ დაპატიმრება. აი ახლა გადაუხოვენ ლუბიანკისკენ და შავიჭისკრის ხახაში გაუჩინარდებიან. და თუ კი 22 გაზაფხულის მერე კალტარანგი ბორის ბურკოვსკი თეთრ კოსტუმში გამოწყობილი ძვირფას ოდეკოლონ ნაპყურები გოგოსთვის ტორტს ყიდულობს, უნდა ოფიცალს მურავის, რომ ეს ტორტი გოგონა შეხვდება. იქნებ დაკითხვისას აქნან დანებით ან კალტარანგმა თავის პირველ კამერაში შეინძღვანიოს. არა, არა, რა თქმა უნდა, ჩვენთან სათანად ყურადღება ეთმობოდა ყოველთვის დაპატიმრებას, დღისით, მზისით, გზაშით, ხლავრიან ხალხმრავლობაში. მიუხედავად ყველაფრისა, ასეთი დაპატიმრებები ყველაზე სუფთაა. საოცარია, არა? თავად მსხვერპლს თავი ღირსეულად უჭირავს და არანაირ ძინავდებობას არ უწევს ოპერატიულ თანამშრომლებს, რათა ცოცხლებმა ვერ შეამჩნიონ განწირულის დაღუპვა. ყველაზე დაპატიმრება არ გამოდის სახლში სასინჯი და გაკუნებით კარზე ჩოლებრი ფოსტალიონიან სახმართველი აგაკუნებს. ყველაზე დაპატიმრება არ გამოდის სამსახურში, თუ დასაპატიმრებელი საშიშია, უფრო მოსახერხებელია მისი აყვანა ჩვეული გარემოსგან მოცილებით, რათა მოწყვეტილი იყოს ოჯახისგან, თანამშრომლებისგან, თანამოაზრეებისგან, საიდუმლო სამალავებისგან. არ უნდა მისცეთ საშუალება მოასწროს რაიმეს განადგურება, დამალვა, გადაცემა. დიდი ჩინების მფლობელ სამხედრო პირებს ან პარტიის წარმომადგენლებს თავიდან ახალ ადგილას ნიშნავდნენ. სალონ ვაგონში მიაბრძანებდნენ, ვოგზალში აპატიმრებდნენ. ვინმე ჩვეულებრივ მოკვდავს კი დაპატიმრებებით გაქვავებულს და უფროსობის ირიგი მზერებისგან გაწამებულს უცბად გამოიძახებდნენ ადგილობრივ შტაბში. დიდი ზარზაიმით გადასცემდნენ სოჭის სანატორიუმის სამოგზაურო ბარათს. კურწყელი აღელვებისგან ცრავლებს ყრის. ეს იგი ამოჩიშობდა მადლობას იხდის გახარებული სახლში გარბის ჩემოდნის ჩასალაგებლად. მატარების გასვლამდე 2 საათია. უხელთ ურცოლს აყვედურობს. აირკინგზის სადგურიც დროჯერ კიდევა მოსასწრო დარბაზში ან ჯდომის ამ ფეხდაფეხ ლუდის წრუხვისას სიმპატიური ახალგაზრდა მამაკაცი გამოეცნობა. როგორ ვერ მცნობთ პიოტრ ივანიჩი. პიოტრ ივანიჩი უხერხულადაა, მგონი რომ არა, თუმცა მოიცა ახალგაზრდა მამაკაცი კეთილგანწყობად იღვრება. რას ამბობ, ახლავე გაგახსენებთ, მერე მოწწებით თავს უკრავს პიოტრ ივანიჩის მეუღლეს, დამითმობ თქვენს მეუღლეს ერთი წუთით ცოლინებას რთავს. უცნობს პიოტრ ივანიჩი მეგობრულად ხელი-ხელ გაყრილი მიყავს, ან სამუდამოდ, ან ათით. სადგური კი ზიმ-ზიმებს და ვერაფერს ამჩნევს. მოგზაურობის მოყვარულო მოქალაქეებო, არ დაგავიწყდეთ, რომ ყოველ დიდ რკინიგზის სადგურში არის გპ-ს განყოფილება და რამდენიმე საპატიმრო კამერა. ეს ვითომდა ნაცნობების აბეზარი თავს მოხოული კეთილგანწყობა ისეთი მოულოდნელია და მჭრელი, რომ თუ ადამიანს ბანაკის გლური წრთნა არ აქვს გავლილი, ვერანაირად ვერ განთავისუფლებს თავს მისი არდახებისგან. არ ფიქრობთ, რომ თუ თქვენ ამერიკის საელჩოს თანამშრომელი ხართ, სახელად თუნდაც თქვათ ალექსანდრე დოლგანი, ეს ხელს შეუშლის ვინმეს, რომ დღისით ყველას დასანახად დაგაპატიმრონ პირდაპირ გორკის ქუჩაზე, ტელეგრაფის ახლოს. თქვენი სრულიად უცნობი მეგობარი პირდაპირ ხალხის შუაგულიდან გამოხტება და ფართოდ გაშლილ მტაცებურ ხელებში მოგიქცევთ: „საშა, კი არ იმალება მთელი ხმით გახურის. შეძველო, კერიუხა, რამდენი წელია, რამდენი ზამთარია. მოდი აქეთ, გვერდზე გავიდეთ, ხალხი გავატაროთ.“ გვერდზე კი პირდაპირ ტროტუარის კიდეზე პობედა მოაჩერა. რამდენიმე დღის შემდეგ კასი აღშფოთებით და მრისხანი ტონით დაიწყებს ყველა გაზეთში განცხადებების გამოქვეყნებას, რომ კომპეტენტურ წრეებში არაფერი იციან ალექსანდრე დოლგანის გაუჩინარების შესახებ, არაფერი განსაკუთრებული. ჩვენი ბიჭები ასეთ დაპატიმრებებს აკვარახჭინებდნენ ბრიუსელში. ასე იყვნენ ჟორა ბლენდოვი,
მოსკოვი რამოსატანი. არ უნდა დაუკარგოთ ორგანოებს დამსახურება. იმ საუკუნესაც ორატორთა საჯარო გამოსვლები, თეატრალური პიესები და ქალების მოდა კონვეიერიდან გამოსულს გავს. დაპატიმრებები უნდა აღიარათ, რომ ერთი მეორეს არაფრით არ ჰგავს. გვერდზე გაჰყავხარ ქარხნის შესასვლელში, სადაც უკვე საშვი უჩვენეთ და დაადასტურეთ საკუთარი ვინაობა და უკვე დაჯერილი ხარ. პირდაპირ სამხედრო ჰოსპიტალიდან 29 გრადუსის სიცხით მიგარბენინებენ ანს ბერნშტეინი და იქიმ თქვენი დაპატიმრების წინამდები სრულებითაც არ არის. აბა გაებედა და გამოთქვა პროტესტი. საოპერაციო მაგიდიდან კუჭისწყურის ოპერაცია ვორობიოვი კრაინარო ბრაზიის ინსპექტორი 1926 წელი. ცოცხალ მკვდარს და გასისხლიანებულს ამოგაყოფინებენ თავს კამერაში, იხსენებს კარპუჩინი. თქვენ ნადია ლევიცკაია დაჟინებით ცდილობთ გასამართებული დედის საკანში ნახვის უფლების მოპოვებას ბოლოს და ბოლოს იღებთ მას. აღმოჩნდება, რომ სახელდახელო დაკითხვაზე დაგიბარეს და იქვე დაგაპატიმრეს. გასტრონომში შეკვეთების განყოფილებას შეგიძღვებიან და დაგაპატიმრებენ. დაგაპატიმრებთ ვინმე მოგზაური, სამადლოდ ღვთის გულისათვის, რომ შეიფარეთ ერთი ღამით. ან მონტიორი მრიცხველის ჩვენების ჩასაწერად მოსული, ან ველოსიპედისტის ადმე ქუჩაზე, რომ გადაგეყრებათ შემთხვევით. მატარებლის გამცილებელი, ტაქსის მძღოლი, შემახველი, ანაბარის მიმღები, მოხელი და კინოთეატრის ადმინისტრატორი. ჯერ გაპატიმრებენ და მხოლოდ ძალიან გვიანღა ამჩნევთ კარგად დამალულ ალისფერ მოწმობას, მათი უფლებამოსილების დამადასტურებელს. ხანდახან დაპატიმრება მთლიანად თამაშს ჰგავს. რამდენს იმტვრევენ თავს და რას აღარ იგონებენ დაუხარჯავი ენერგიით სავსე მუშაკები. არადამსხვერპლისაც არ არის წინააღმდეგობის გამწევი. მთელი ეს ზედმეტობები ფუჭი შრომაა. იქნებ ოპერატიულ თანამშრომლებს ასე უნდა გაამართლონ თავიანთი მრავალრიცხოვანი კადრები და სამსახურისთვის მიღებული ანაზღაურება. რადგან საქმეს ისეთი პირი უჩანს, რომ ყველა მიზანში ამოღებული ბოცვისთვის უბრალოდ უწყებებით რომ გაეგზავნათ, თავადვე გამოცხადდებოდნენ ზუსტად დათქმულ დროს და მორჩილებით დაიცვიდნენ ხელში სახელდახელოდ გამოგრული ბოხჩებით სახელმწიფო უსაფრთხოების შენობის დიდი შავი რკინის ჭიშკრის წინ. რათა მათთვის განკუთვნილ კამერაში დამჯერეთ დაეკავებინათ თავიანთი ადგილი იატაკზე. კოლექტიური მეურნეობებიდან ასეც ახყავთ ხალხი. მეტი საქმე არ აქვს სოფლის გზებზე უკუნსებ სიგნალებში იჯაყჯაყონ და ქოხში იახლონ. გამოიძახებენ სოფლის საბჭოში და იქ ახყავთ. შავმუშებს კანტორაში აეძახებენ. რა თქმა უნდა, ყველა მანქანას თავისი შესაძლებლობების ზღვარი აქვს, რომლის იქითაც უნარო ხდება. გატიკნულ გავსებულ 1955-56-იან წლებში, როცა ევროპიდან ეშელონი ეშელონზე მოდიოდა და საჭირო იყო მათი დაუყოვნებლივ შთანთქმა მონელებად გულაგში გადაგზავნა, უკვე ვეღარ ნახავდით ამ ადგილო თამაშს. თავად თეორია ძლიერ გახუნდა. რიტუალური ბუმბულები დასცვიდა და ათობით ათასი ადამიანის დაპატიმრება უდღაურ გადაწახილს დაემსგავსა. ციებით ხელში იდგნენ, ერთი ეშელონიდან სახელებს ამოიკითხავდნენ და მეორეში გადახვალდათ. სულ ეს იყო მთელი დაპატიმრება. პოლიტიკური დაპატიმრებები რამდენიმე ათწლეულის მანძილზე ამით გამორჩეოდნენ ჩვენთან, რომ სრულიად უდანაშაულო ხალხს აყუდებდნენ. ამიტომ არაფრის აზრზე მყოფნი მზად არ იყვნენ წინააღმდეგობის გასაწევად. ეს ყოველივე საერთო განწყობილობის გრძნობას ბადებდა, განცდას, რომელიც ჩვენ საპასპორტო სისტემას გადახედავთ, არც ისე მცდარი იყო, რომ გპუსგან და ნკვდსგან გაქცევა შეუძლებელი იყო. დაპატიმრებების ეპიდემიის ყველაზე მწვავე პერიოდშიც კი, როცა ხალხი სამუშაოზე წასვლის წინ ოჯახს ისე მშვიდობებოდა თითქოს უკანასკნელად ხედავდა, რადგან არ შეიძლებოდა დარწმუნებული ყოფილიყო საღამოს სახლში დაბრუნდებოდა თუ არა, მაშინაც კი თითქმის არავინ არ გარბოდა. იშვიათ შემთხვევაში თვითკოლობით ამთავრებდნენ ცხოვებას. და სწორედ ასე იყო საჭირო, რადგან მორჩილ ცხვარს გელი მისწვდება. ეს ყველაფერი იმის ბრალიც იყო, რომ არავის ესმოდა დაპატიმრებების შიდა მექანიზმი. ორგანოებს რაიმე ღრმა მიზეზები არასოდეს გააჩნდათ და რაიმე კრიტერიუმის მიხედვით არ არჩევდნენ მსხვერპლს. მისი დაპატიმრებაა საჭირო, ვის არ შეიძლება ხელი ახლო. უბრალოდ ცდილობდნენ გეგმით გაწერილი საკონტროლო რაოდენობებისთვის მიიღწიოთ. მიზნისკენ მიმავალი გზად ხანდახან რაღაც კანონზომიერებაზე გადიოდა, ხან კი სრულებით შემთხვევითი ხასიათი ჰქონდა. 1927 წელს ნოვოჩერკასკის ეკალედის მიღებში ვიღაც ქალი მივიდა შეკითხვით. რა უნდა ექნა მისი დაპატიმრებული მეზობლის დამშეული ძუძუთა ბავშვისთვის. ცოტა ხანი მოიცადეთ, უთხრეს მას, გავარკვევ. დაახლოებით 2 საათი იწდიდა, რის მერეც ადგნენ და პირდაპირ მოსაცდელი ოთახიდან კამერაში გადაიყვანეს.
სასწრაფო დონე შეესოთ დაპატიმრებულთა ადგილები. არადა საკმარის თანამშრომლები არ იყვნენ, რომ ქალაქში გაეშვათ ახალი ფხვეკლის საძებლად. ეს ქალი კი უკვე აქ იყო თავის ფეხით მისული. ამ დროს, როცა ლატვიელ ანდრეი პაველს სახლში მიეკითხეს და დასაპატიმრებლად კარი არ გააღო, ფანჯრიდან გადახტა და პირდაპირ ციმბირში გაასწრო. და მიუხედავად იმისა, რომ საკუთარი სახელით და გვარით აგრძელებდა ცხოვრებას და მისი დოკუმენტებიდან აშკარა იყო, რომ ორშიდან იყო, მაინც არასოდეს დაუჭერიათ და არც დაუბარებიათ ორგანოებში. და არც არავის არანაირი ეჭვი არ მიუტანია მასზე, რადგან არსებობს ზებნის სამი სახე: საკავშირო, რესპუბლიკურ და სამხარეო. და დაპატიმრებულთაგან თითქმის ნახევარზე არასოდეს გამოაცხადებდნენ სამხარეოზე დიდი მასშტაბების ზებნას. დასაპატიმრებლად მიზანში ამოღებული ადამიანი, რომლის წინააღმდეგ მხოლოდ მეზობლის მიერ შედგენილი დაბეზღების წერილი გააჩნდათ, ადვილად შეიძლებოდა ჩაენაცვლებინათ მეორე მეზობლით. როგორც ეს პავლის შემთხვევაში მოხდა, და ხალხი, რომლებიც შემთხვევით აღმოჩნდებოდნენ აყვანილთა შორის ან იმ ბინაზე, რომელიც თვალთვალზე იყო აყვანილი, თუ საკმარის გამბედაობას გამოიჩენდნენ და დაუყოვნებლი გაიქცეოდნენ, პირველდაპირ კითხონდა, თითქმის არასოდეს უარდებოდნენ ორგანოებს ხელში და არც ბრალს არავინ არ უყენებდა მოგვიანებით. ხოლო ისინი, ვინც მართლმსაჯულების აღდგენის იმედით იცდიდნენ, მრავალწლიან პატიმრობაში ამოყოფდნენ ხოლმე თავს და თითქმის ყველა მათგანს დათრგუნულს და შეშნებულს თავი ასე ეჭირა: სულ მოკლეობა, უმწაობა, გაწირულება. ისიც მართალია, რომ ეკავედ თუ საჭირო პირს ვერ იპოვნი და მის ნაცისავებს წერდა სიაში ქალაქიდან გაუსლობის პირობით, მერე კი მათი გაფორმება გაქცეულის, მაგრამ დიდ სირთულეს აღარ წარმოადგენდა. თუ ყველა უდანაშაულოა უსამართლობის წინააღმდეგ თითს არავინ ძრავს, იქნებ შენ გადარჩე, იქნებ არ წაგიყვანო. ლადიჟენსკი წამყვანი მასწავლებელი იყო მიყრუბულ კოლოგრივის სკოლაში. 37-ში ბაზარში ვიღაც კაცი მოახლოდა და ვიღაცისგან დანაბარები გადასცა: ალექსანდრ ივანიშ, გაემგზავრე ციაში ხარ. მაგრამ დარჩა: მთელი სკოლა ჩემს ხრებზეა, მათი შვილები ჩემი მოსწავლეები არიან, როგორ შეიძლება რომ ასეთი რამ მიქნან? რამოდენიმე დღის შემდეგ დააპატიმრეს: ყველას არ შესწევს იმის ძალა, როგორც ეს ვანია ლევიცკის უკვე 14 წლის ასაკში ესმოდეს. თითოეული პატიოსანი ადამიანი აუცილებლად უნდა მოხდეს ციხეში. ახლა მამაჩემი ზის გავიზდები მეჩავსოან 23 წლისა ჩასვეს. უმრავლესობა ბუნდოვანი იმედების ტყვეობაში იმყოფება. რა კი უდანაშაულო ხარ, რატომ უნდა დაგაპატიმრო? ეს შეცდომაა. უკვე ქეჩოში გტაცეს ხელი და მიგათრევა, შენ კი მან შელოცვასავით იმეორებ შენთვის. ეს შეცდომაა, მიხვდებიან, გაომიშვებენ. შხებს განორჩევლად ერთიანად აპატიმრებენ, ესეც უცნაურია, მაგრამ აქაც თითოეულს ცალ-ცალკე აკვირდები და ხელმოსაჭირს პოულობ. აი, იქნებ ეს იქიახაც რომ, მაგრამ შენ ხომ ნამდვილად უდანაშაულო ხარ? ორგანოები შენთვის ჯერ კიდევ ის დაწესებულებაა, რომელიც ადამიანურ ლოგიკაზეა აგებული. გაარკვევენ და გამიშვებენ. მას რა საჭიროა სადმე გაქცევა და წინააღმდეგობის გაწევაც კარგი აზრი არ ჩანს. ამით მხოლოდ გომარეობას დაინძინებ, უფრო ჩახლართავ საქმეს და ხელს შეუშლი, რომ სიმართლე დღის სინათლეზე გამოვიდეს. წინააღმდეგობის გაწევა კი არა, კიბესაც კი ფეხაკრებით ჩადიხარ, როგორც კი ბრძანეს, რათა მეზობლები არ გააღოძო. მერე ბანაკებში კუჭი გვეწოდა, რა მოხდებოდა თითოეულ ოპერატიულ თანამშრომელს, რომელიც ღამით ხალხის დასაპატიმრებლად მიდიოდა და იმედი არ ქონოდა სახლში უვნებლად დაბრუნების და ოჯახთან გაუმშვიდობებია საბოლოოდ. ოჯახთან მოსწავლა და საბოლოოდ გამოშტობება. რა მოხდებოდა მასობრივი დაპატიმრებების დროს, მაგალითად ლენინგრადში, როცა ქალაქის მეოთხედ სვამდნენ, ხალხი თავიანთ სოროებში რომ ამსხდარიყო, ალაკაფის ჭიშკრის კოლმიჯეხუნებაზე შიშით სულ გადალეული, არამედ მიხვედრილიყვნენ, რომ დასაკარგი უკვე აღარაფერი ჰქონდათ, და სანგრები მოაწყოთ სადარბაზოებში ნაჯახებით, ჩაქუჩებით, ცეცხლის საჩხრეკებით, ან ხელში რაც მოხდებოდათ იმით შეარაღებულებს. ხომ წინდაწინ ვიცოდნენ, რომ ეს ამის კარტუზები კეთილი მიზნებით არ მოდიოდნენ, ასე რომ თავში თუ ჩაარტყამდი აღთვისპირიდან გავარდნილებს, სხვაში არ აგერეოდნენ. ისინი ან ის შავი სახელმწიფო მანქანა ვორონკა ქუჩაში რომ იდგა მარტოსული მძღოლი, გაიტაცებინათ ან საბურავები დაეჭრათ. ორგანოებს სწრაფადვე დააკლდებოდათ თანამშრომლები და მოძრავი ტექნიკა, და მიუხედავად სტალინის სისხლმოწყურებულობისა, წყეული მანქანა მუშაობას შეწყვეტდა. რა იქნებოდა რომ. მაგრამ ჩვენ უბრალოდ დავიმსახურეთ ყველაფერი, რაც შემდეგ მოხდა.
კიდევ ერთია, რისთვის უნდა გაგვაწია წინააღმდეგობა სახელდობრ, ქამარს რომ გართმევენ, თუ კუთხეში დადგომის რომ გიბრძანებენ, ან ზღურბლზე იქით გადასვლას, ან დაპატიმრება შედგება ბევრი მიდებმოდების გამრავალი უბრალოდ რომანისგან და ცალცალკე აღებული არც ერთ მათგანის გამო ამბის ატეხვას თითქოს აზრი არ აქვს. განსაკუთრებით მაშინ, როცა დაპატიმრებულის ფიქრები მთლიანად მოუცავს ამერჩ შეკითხვას, რატომ მე? მაგრამ საბოლოოდ მთელი ეს უაზრო და ერთი შეხედვით უწყინარი ღობე ყვარეს მოდება აუცილებლად თავდება დატოსხებით. ბოლოს და ბოლოს სულში რამდენი რამ უტრიალებს ახალად გამოწყვა პატიმარს, ხოლოდ ამას შეიძლება ცალკე წიგნი მიეძღვნას. იქ ისეთი გრძნობებიცაა, რომელსაც ჩვენ ეჭვედაც არ გავვლებთ. როცა 1921 წელს 19 წლის ევგენია დოიარენკოს აპატიმრებდნენ, ის სულ სიმშვიდეს ინარჩუნებდა. რაც არის, არის, რას იპოვიან და უცბად მათ ხელში მისი პირადი დღიური ჩაიგდეს, რომელსაც დედასაც კი ვერ წააკითხებდა და როცა ეს მტრულად განწყობილი უცხო ბიჭები ხმამახლა კითხულობდნენ მის მიერ სულიდან ამოღებულ წკარებს, ან უფრო დამანგრეველი გავლენა იქონია მასზე, ვიდრე მთელმა ლუბიანკამ თავისი გისუსებით და სარგაფებით. და ბევრი ადამიანისთვის ეს პირადი განცდები და დამოკიდებულებები, რომლებსაც დაპატიმრების დროს ფეხქვეშ ითელება, რომლებიც დაპატიმრების დროს ფეხქვეშ ითელება, გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე პოლიტიკური მსწავსი ან ციხის შიში. ადამიანი, რომელიც შინაგანად სად არაა ძალადობისთვის, ყოველთვის უფრო სუსტია მოძალადეზე. იშვიათად გვხვდება ისეთი ჭკვიანი და მამაცი ადამიანები, რომლებიც წამიერად იაზრება ყოველივეს. მეცნიერებათა აკადემიის გეოლოგიური ინსტიტუტის დირექტორი გრიგორიევი 2 საათი წვალდა ქაღალდებს, სანამ ის დასაპატიმრებლად მოსული მოსულები ბარიკადებს ამტრობდნენ კარებთან 1959 წელს. ხანდახან დაპატიმრებულს გულზე მოეფონება ხოლმე და ლამის უხარია, განსაკუთრებით დაპატიმრებების ეპიდემიის დროს, როცა ირგვლივ აყუდებენ. შენს წასახვენად კი არადა არ მოდიან, რაღაც აყონებენ. ასეთი მდგომარეობა ადამიანს შინაგანად წურავს, ტანჯვა ყოველგვარ დაპატიმრებაზე უარესია და არა მხოლოდ სულით, მარტავთათვის. ვასილი ვლასოვმა, უშიშარმა კომუნისტმა, რომელსაც კიდევ არაერთხელ მოიხსენიებთ, უარი განაცხადა გაქცევაზე, რომელშიც დახმარება მისმა უპარტიო თანამშრომლებმა შესთავაზეს, თანაშემწეებმა შესთავაზეს. შინაგანად იტანჯებოდა, როცა უყურებდა, როგორ აპატიმრებდნენ კადისის რაიონის თელ ადგილობრივ მმართველობას 1937. ის კი არ მიხვდათ და არ მიხვდათ. ის დარწმუნდა, შუბს აგებებდა, სხვანაირად არ შეეძლო. საბოლოოდ შეეგება და დამშვიდა და დაპატიმრების პირველ დღეებში ცასეწია სიხარულით. მოდელი მამა იერაქსი ბოჩაროვი 1924-ში ალმაათაში გაემგზავრა მორწმუნე კატორღელების მოსანახულებლად. ამასობაში მასთან მოსკოვის ბინაზე სამჯერ მივიდნენ მის დასაპატიმრებლად. უკან დაბრუნებულს მრევლის წევრი ქალების ადგურზე დახვნენ და სახლში არ გაუშვეს. 8 წელი მალავდნენ, ბინიდან ბინაზე გადახავდათ. ასეთ მაცხოვრებამ მღდელი ისე გასტანჯა, რომ 1953 წელს მაინც იპოვეს და როცა 1953 წელს მაინც იპოვეს და დააპატიმრეს სიხარულით აღავლინა სამადლობელო სულთანთან. ამ თავში ჩვენ ხოლოდ მასაზე, ბოცრებზე ვლაპარაკობთ, მათზე, ვინ ყოველგვარ მიზეზს გამომახვდნენ ციხეში, მაგრამ მოგვიწევს მათაც შევეხოთ, ვინც ახალ დროშიც კი პოლიტიკურ პატიმრად რჩებოდა. ვერა რიბაკოვა, სტუდენტი სოციალ-დემოკრატი, ციხის გარეთ სუზდალის იზოლატორზე ოცნებობდა, მხოლოდ იქ ჰქონდა თავისი უფროსი მეგობრების ნახვის იმედი, რადგან ყველა მათგანი უკლებრივ ციხეში იყო უკვე, დასაკუთარი მსოფლმხედველობის დახვეწის და ჩამოყალიბების იმედი. სერი ეკატერინე ოლიცკაია 1924 წელს თავს უღირსად მიიჩნევდა ისეთი დიდი პატივისთვის, როგორც ციხეში ჩასმა, რადგან ციხე რუსეთის საუკეთესო შვილებმა გამოიარეს. თავად კი ჯერ კიდევ ახალგაზრდა იყო და ქვეყნის წინაშე რაიმე დამსახურებით ვერ დაიკვეთნიდა, მაგრამ თავის უფლებაც უკონ ძიმე პირთა დაძრებოდა, ასე რომ ორივე ციხეში ამაყარდა სიხარულით შევიდნენ. წინააღმდეგობა, სად იყო თქვენ წინააღმდეგობა, კითხავენ ახლა მოწამეებს ისინი, ვისაც კეთილდღეობის მეტი არაფერი უნახავთ. თუ დაიწყებოდა სულ თავიდან დაპატიმრებიდან და დაწყებულიყო, მაგრამ არ დაიწყო. და აი თქვენ წინ გაგიგდეს, დღისით დაპატიმრებისას ყოველთვის არის ეს მოკლე ერთადერთი წამი, რომელიც აღარ განმეორდება. როცა თქვენ მალვით ლაშრული შეთქმულებით ან სრულიად ცხადად პისტოლეტის შიშველი ტუჩით ზურგზე წინ გაგიგდებენ ბრბოში ასობით ისეთივე უდანაშაულო და განწირული ადამიანის გვერდით, როგორც თავად თქვენ ხართ, და ყოველს არავინ არ გიშლით, პირი აკრული არ აქვთ და შეგეძლოთ და აუცილებლად მან გიყვირათ, უნდა გიყვირათ, რომ გაპატიმრებენ, რომ გადაცმულიბოროთ, მოქმედები ხალხზე ნადირობენ, რომ ციხეში სვამენ სრულ დასმენების საფუძველს, რომ მილიონებს არაადამიანურად უსწორდებიან, კაცობრიობის ოხში ამოდიან. და თუ კი ასეთ ხმას დღეში რამდენჯერმე და ქალაქის ბერუბანში გაიგონებდნენ, იქნებ თქვენს თანამოქალაქეებს კბილები დაეკრიჯათ, უბები დაეცქვიდათ და ბალანი აშლოდათ. და მაშინ იქნებ დაპატიმრება ასე იოლად თამაშ-თამაშთ აღარ გამოსულოდათ. 1927 წელს, სანამ მორჩილება მცხათად დაგვირბილებდა ტვინს, სადფუხოვოს მოედანზე დღისით ორი ჩეკისტი
ვიღაც ქალს აპატიმრებდა, ქალი ბოძს შემოჰქვია და ბოლო ხმაზე გიოდა, არ ნებდებოდა უბრძოლველად. ხალხი შეიყარა, ასეთი ქალიც საჭიროა და ასეთი ხალხიც, გამლელებიდან ყველა მარა არიდა თვალი და ყველა არ შეეცადა შეუმჩნეულად გამსხვარიყო გვერდზე. საზრიანი ბიჭები ეგრევე შეჩქუდნენ, როგორ უნდა ემუშავათ საზოგადოების თვალწინ გამჭვირვალე. ჩასხდნენ მანქანაში და იქიდან მოუსვეს. იქვე ის ქალის მატარებელში უნდა ჩამჯდარიყო და იქიდან გადახვეწილიყო. ის კი სახლში წავიდა, ღამით კი ლუბიენკაზე უკრეს თავი. მაგრამ თქვენი გამშრალი ხალხიდან ერთი ბგერაც კი არ ამოდის და თქვენ სიკვდილი მოსიეული ხალხი არაფრის აზრზე არა. თქვენ და თქვენ ჯალათები უდარდავად მოსეიდნენ მეგობრები ჰგონი ხართ. თავად მეც ბერჯერ მქონია ყვირილის საშუალება, ჩემი დაპატიმრებიდან მე-11 დღეს სამი არაფრის მაქნის სმერ შეველს, სმერც ფაშისტამ, არა სმერც შპიონამ, რომლებიც სამ ომის მონაპოვარი ცავსა ჩემოდანს მიათრევდნენ და მათ უფრო აქცევდნენ ყურადღებას, ვიდრე მე. ჩემი იმედი უკვე ჰქონდათ ერთად გამოვლილი გრძელი გზაზე შეძენილი. მოსკოვის ბელორუსიის სადგურზე მივყავდი ოფიციალურად, მათ განსაკუთრებულ გაძლიერებულ სამხედრო დაცვა ერქვათ, მაგრამ სინამდვილეში ავტომატები მკვდარ ტვირთად ეკიდათ და ჩემოდნებით სთრევაში ხელს უშლიდათ, რომლებშიც თავად მათი და მათი უფროსობის მიერ ბელორუსიის მეორე ფრონტის სმერში კონტრდაზვერვის მიერ გერმანიაში მოხვეტილი დოლათი ეწყო და ახლა ჩემი დაცვა მხოლოდ საბაბი იყო იმისთვის, რომ ეს ჩემოდნები უსაფრთხო ჩაიტანა ჯოჯახებისთვის სამშობლოში. მეოთხე ჩემოდანს უხალისოდ მიმოთხრები მენში, ჩემი დღიურები და ნაწარმოებები ეწყო სამხილები ჩემზე. არც ერთი ამ სამთაგან ქალაქს არ ისმოდა და მე უნდა მეჩვენებინა უახლოესი გზა ციხემდე. თავად მე უნდა მიმეყვანა ისინი ჩემ ფეხით ლუბიანკაზე, სადაც არასოდეს ყოფილან. მე კი საგარეო საქმეთა სამინისტროში მეშლებოდა. სამხედრო კონტრდაზვერვაში გატარებულ დღეღამების შემდეგ, ფრონტის კონტრდაზვერვაში გატარებული სამი დღეღამის შემდეგ, ციხის ამხანაგება კარგად გამათვიცნობიერეს და გამანათლეს. გამოძიების მიერ დაგებული ხრიკები მოქარა, ცემა ისიც კარგად შემაგნებინეს, რომ ერთხელ თუ დაგაპატიმრეს უკან არასოდეს გამოგიშვებენ. აი სასწაული დავაღწიე თავი ამ ყველაფერს და უკვე მეოთხე დღეა თავისუფალი ადამიანებით მოგზაურობ თავისუფალ ადამიანებს შორის და თუმცა ჩემმა გვერდებმა უკვე იგემეს და პალი ჩალისი უბო განავლიცავსა ჭურჭლის გვერდზე და თუმცა ჩემმა თვალებმა უკვე იხილეს ნაცემი ძილგატეხი ხალხი ყურებმა მოისმინეს ჭეშმარიტება პირმა იგემა ნურთო მე მაინც ვდუმლა რატომ არ ვამცნობ ჭეშმარიტების ხმას ამ თვალებში ნაცარ შეყრილ ხალხს უკანასკნელ წამს რომელიც მაძლევს ხმის უფლებას რაც გამაჩნია მხოლოდ ახლა და აღარ მექნება არასოდეს რატომ ასევე დუნდი პოლონეთის ქალაქ ბროდნიცკში იქნება რუსული ენა იქარავის არასმის სიტყვა არ დამცდენია ბელოსტოკის ქუჩებში, მაგრამ იქნებ პოლონელებს ეს ყველაფერი საერთოდ არ ეხებათ. ხმა რა უნერია ვოლკოვსკის სადგურზე, თუმცა იქ ბევრი ხალხიც არ იყო, თითქოს აქ არაფერია, ისე მივსიერნობდი ამ არაბზადებთან ერთად მისკის სადგურის ბაქანზე, თუმცა სადგური ჯერ კიდევ დანგრეულია. ახლა კი წინ მიუძღვები სმერშელებს მეტრო ბელორუსის თეთრ მრგვალ გუმბათთან ზედა ვესტიბიულში, რომელიც გუმბათიან ზედა ვესტიბიულში, რომელიც ელექტრობიტაა გაჩახჩახებული, ხოლო დაბლიდან მაღლა ჩვენი მიმართულებით ორი პარალელური ესკალატორი დამოდიან ჭიდრო ჩამდგარი მოსკოველები. ისე მეჩვენება თითქოს ყველა მათგანი მემომჩერებია, დაუსრულებელი ლენტად მოედინებიან სადღაც ქვემოდან არცად მისი ღმერებიდან იზიდებიან ბრწყინავი გუმბათის ქვეშ ჩემკენს წყურია, თუნდაც ერთი ობოლი სიტყვა ჭეშმარიტებისა მას რაღამ დამამუჯა. თითოეულ ადამიანს კარგად მოფიქრებული მიზეზი მაინც აქვს თავისი სიმართლის დამამტკიცებელი, თუ რატომ არ უნდა შეეწიროს სხვებად. ერთნი კიდევ იმედოვნება, რომ ყველაფერი კეთილად დასრულდება და ეშინიათ თავიანთი პირებით ხელი არ შეუშალონ ამას. ჩვენამდე ხო არასოდეს აღწევს ცნობები მიღმა სამყაროდან და არ ვიცით, რომ დაპატიმრების წამიდან ჩვენი ბედი უკვე გამოჭედილია. ყველაზე სასტიკი ბედის სხვები ვართ, რომლის უარესი ვეღარ იქნება. სხვების გონება და ცნობიერება ჯერ კიდევ ვერ მომწიფებულა იმაზრებამდე, რომლებმაც ამ ყოველში უნდა ამოხეთქონ. რადგან ხოლოდ რევოლუციონერია, რომ ლოზუნგები მუდამ პირზე აკერია და თავად იწევენ გარეთ. საიდან უნდა ჰქონდეს სათქმელი მზად მორჩილო არაფერში გარეულ ობივატელს, უბრალოდ არ იცის რა უნდა იყვიროს. და ბოლოს, კიდევ არის ისეთი ჯვრის ხალხიც, რომელთაც იმდენი განუცდიათ უნახავთ და იმდენი რამ აქვთ გულში ნადები, რომ შეუძლებელია რამდენიმე დანაწევრებულ ამოყვირებაში ამოხეთქოს ამ ტბამ. მე კიდევ ერთი მიზეზის გამო დუმლა, რადგან ჩემთვის ესკალატორის ორ ზოლზე მდგარი მოსკოველები ძალიან ცოტანი არიან. ო, როგორმე ცოტავებიან, აქ ჩემს ყვირილს 200 ან 200-ჯერ 200 ადამიანი დაიგებს და რა უკვე იმ 200 მილიონს. და სადღაც გუმანით გრძნობ, რომ ოდესმე ის დღეს დადგება იმ 200 მილიონის გასაკონად რომ ვიყურებ.
მანამდე კი ესკალატორი შეუჩერებლად მიმაქანებს ქვეშ კმელში მომოწულს და დადუმებულს. შემდეგ სადგურებზეც გავჩუმდები. ოხოტნირიაძე მეტროპოლის მიდამოებში არ ვიყვირებ და ხელებს ცისკენ არავიწვდი გოლგოთაზე, ლუბიანსკის მოედანზე. თავი არ დამთავრებულა, მაგრამ აქ შეჩერდები. იმედი ისეთი თვალი სამხელი იქნება ეს უფეროდ ჩემთვის იყო. პირადად ჩემთვის არავის არასოდეს არაფერი არ უთქვია არქიპელაგულაგზე. ქართველი ემიგრანტის შვილიშვილმა, რომელიც თუშეთში ფეხით მოგზაურობდა, მან მითხრა, რომ თუ უნდა გაიგო ყველაფერი კომუნისტების შესახებ და იმის შესახებ, რაც ახლა ჩვენს ირგვლივ ხდება, წაიკითხე არქიპელაგი გულაგი. მას შემდეგ თავში ჩამშა, რამდენიმეჯერ ვერ ვიყიდე, იმიტომ რომ ფული არ მქონდა. და ვიყიდე რამდენიმე წლის წინ, კითხვა დავიწყე. ჯერ ვუყურებდი, ასე თქვა, კრებოდი, მე კითხვა დავიწყე, მაგრამ იმდენად ძიმე იყო ის, რასაც კითხულობდი, რომ თითოეული ნახევარი გვერდის წაკითხვის შემდეგ სერიოზული აღშფოთება მიპყრობდა და სიმწარე, ტკივილი და ყველაფერი ერთად. ჩემი ოჯახი სწორედ მეუბნებოდა, რომ რას იკვლევ თავს, რატო კითხულობ გულაგს, თუ ეგრე მოქმედებს. ძირითადად რჩევა ეგეთია ხოლმე, რატო კითხულობ იმას, რაც ჯამის მანდას და გაგაგვინებს. და მხოლოდ ახლა, როცა თარგმანი დავიწყე, კიდევ უფრო ღრმად აღვიქვამ ყველაფერს, იმიტომ რომ შენაზე თარგმნა მაინც უცხო არამეა. და გარდა იმისა, რომ კითხულობ თარგმნი, თქვენ გიზიარებთ და რა კითხვენ გიზიარებთ, უკვე რაღაც საერთო ველი იქნება, ხო? უფრო მეტი მოტივაციის მომცემი, რომ წავიკითხო და თარგმანი პარალელურად თარგმანი გავაგზავნო. რა ჩემი აზრით, თუ ჩვენ ყველამ უნდა წავიკითხოთ არქიპელაგი გულაგი, თუ გვინდა რამე შეცვალოთ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და რაღაცა გავიაზროთ. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნია. არა და პოსტსაბჭოთა სივრცეში იმას არავინ კითხულობს, ჩვეულებრივი ობიბატელი ამას არ კითხულობს, ანუ ყვირილი ჩვენამდე არ მოდის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უნდა დასალჟენიც ის, რომ 200 მილიონისთვის ხმა მიეწვდინა წიგნით. მაინც ყვირილს არავინ არ ისმენს. ხოლო ისინი მიკითხულობენ, მათ აჩერებენ, ასე ვთქვათ, ყოფილი ენვედელები და ასე შემდეგ, ეკავედელები, იმით, რომ ეს ყოფილი მონაგონია სოლჟენიცინის შენადგენია და არაფერი ამაში მართალი არ არის. რაც რის დამადასტურებელი საბუთებიც არ აქვთ, უბრალოდ გაჩნია ადამიანის სურს ამის დაჯერება თუ არა. მათვისაც ძალიან უჭირთ სიმართლეს თვალებს ჩახედონ, რა თქმა უნდა, მათთვის უფრო ადვილია დაიჯერონ კაგების მონაჩვენხილა, სოლჟენიცინის არქიპელაგი მონაჩვენხილა. ხოლო მათი ის, ვინც ჭეშმარიტების მარცვალს ეძებს, წყურია ჭეშმარიტების სიტყვა, ის გაიაზრებს და დაინახავს სოლჟენიცინის ყველგან პრაქტიკულად, ჩვენი აზროვნების, სოციალური ცხოვრების, ეკონომიური ცხოვრების და ყველაფერში ირგვლივ. და ეცდება, რომ იბრძოლოს, იმიტომ რომ სოლჟენიცინი არ არის მემუარები, სადაც ხოლმე სასწარკვეთ, არამედ სოლჟენიცინი არის მემუარები, გადააზრება იმისა, როგორ უნდა ყოფილიყო, რა უნდა გვექნა და რა შეიძლება ჯერ კიდევ ვქნათ იდეოლოგიის წინააღმდეგ. ასე რომ, კარგად ზენება.